სოციალური პოლიტიკური კვლევების ცენტრმა გამოკითხვის შედეგები გამოაქვეყნა საქართველოს მოსახლეობის დამოკიდებულება ნატოსადმი. გამოკითხვა ჩატარდა თბილისის მასშტაბით და მასში 527 რესპონდენტი იღებდა მონაწილეობას. კითხვაზე, როგორია თქვენ დამოკიდებულება ნატოში გაწევრიანების პერსპექტივის მიმართ, გამოკითხულთა 53%-მა უპასუხა, რომ სასურველი და შესაძლებელია, 19%-მა კი უპასუხა, რომ სასურველი, მაგრამ შეუძლებელი. იმდენად დიდი არის და მუდმივი ინტერესი ნატოსადმი საქართველოში და ისეთ დიდ, ასე ვთქვათ, იმედებს ამყარებს ჩვენი მოსახლეობა და არაერთგვაროვანია. მე შემდგომ უკვე რეფერენდუმის, აი რეფერენდუმის, ცნობილი რეფერენდუმი, როდესაც ჩატარდა ნატოში გაწევრიანების შესახებ, იმ ეროვნულმა სტრატეგიულმა კვლევების ცენტრმა მაშინვე ჩაატარა და არ დაემთხვა ეს პროცენტი სურველების ნატოში გაწევრიანების ჩვენი გამოკითხულების იმ რეფერენდუმის შედეგებთან.